რას ხედავთ ჩემს რუკს უკან? ბათუმის მერი ამბობს, რომ აქ ჰაიდარ აბაშიძის 81 ნომერში მრავალბინიანი ავარიული საცხოვრებელი სახლი დგას, რომლის მაცხოვრებლებსაც საფრთხე ემუქრებათ. სინამდვილეში აქ მხოლოდ ბარაკებია. საინტერესო ამბავი სწორედ აქედან იწყება. კომპანია ბათუმში მერიას ამ ოჯახების ახალ კორპუსში დაბინავებას პირდება, თუ მას ფიროსმანის ქუჩაზე დაგეგმილი მშენებლობის კოეფიციენტს სამჯერ გაუზრდიან. კოეფიციენტის ასეთი ნახტომისებური ზრდა მხოლოდ ავარიული ბინების ჩანაცვლების პროგრამითაა შესაძლებელი. ერთი შეხედვით, ბათუმის ამ პროგრამაში ჩართვა შეუძლებელია, რადგან ფიროსმანის ქუჩაზე ავარიული კორპუსების ჩანაცვლება არ ხდება. თუმცა ქალაქის ხელისუფლებამ სპეციალურად ამ კომპანიისთვის ახალი განკარგულება მიიღო, რაც 40-სართულიანი შენობის აგებაზე ნებართვის მიღების წინაპირობაა. ხელი ხელს მას და კომპანია მერიას აბაშიძის მაცხოვრებლების დაკმაყოფილების გარდა ამ შენობაში 3500 კვადრატული მეტრის გადაცემასაც სპირდება. არ იფიქროთ, რომ განსაკუთრებულ გულმოწყალებას იჩენენ ამ ფართობის გადაცემას მათ კანონი ისედაც ავალდებულებს. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ბათუმშენს ჰაიდარ აბაშიძეზე არსებული 500 კვადრატული მეტრიც გადაეცემა. ის უკვე რეგისტრირებულია როგორც მომავალი მეპატრონე. აი ასეთი ურთიერთგაგებაა ხელისუფლებასა და სამშენებლო ბიზნესს შორის. ცლად წაიკითხეთ ბათუმელები ჯიზე.